გათენდა მეიბელ, ადე, ადე. ადე. გაიღვიძე, გათენდა უკვე. ჩავიდეთ დაბლა, აბა რა ხდება ამ წყეულ სოფელში რა უნდა გავაკეთოთ, წამო, ხო. ნახე ჯერ რა გდია ჩვენი ოთახის გამოსასვლელში ჯერ რა გდია ნახე. კაი, ჩამო, ვახ, ხო, წამო. იქით შეიძლება ჟირაფები დაგხვდნენ და არ გახვიდე. წამო. რა ხდება აქ? ვა, ბავშვებო, გაიღვიძეთ. გული გამიქრდა, სად დამხვდი? შენ კიდე ფული დადე ისა ვინც ხარ, რო შემოხვიდი, არ უნდა დადო $10. მომეცი ფული, ხო, წამო. მოკლედ ბავშვებო, მზადა ხართ გაგაცნოთ ჩემი მომუშავე სუსი. სუს. სუსი? სუს. ვინა? სუს ქვია, მაგრამ სუსის ვეძახ. ჩემი კიდევ ერთი გიჟი იქნება ვიღაცა ძმა. კი, რა, კი, ქალო, გაგიჟდი? წამოდით. აუ, ჩემი კაი. აი გაიცანით ბავშვებო, სუსი. ეს ვინ არის გოლფის მანქანაში ზის? გაგიმარჯოს რა. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. ეს ხო მართლა ეს ვინ ეს სუსია. ამხელა ღიპი ადევს ჩემი კაი. მე კაი წავედი უნდა ვიმუშაო. ძალიან ბევრს ჭამს უხდებით ბავშვებო და მსუქანია. უი რა ვახარ ბაბუია, ეხლა დაგინახე შიში. როგორ ხარ სუს? რა ვიცი მეს კარგად. ჩემი ერთგული მომუშავე მექანიკოსი. ხო, ხვდებით მართლა. რა ვახარ შიში. კაი წავედი მე ბავშვებო უნდა ვიმუშაო, მერე ბიჭო, ეს ამას ისა რა ქვია, მამა არ ყავს რა, ბებია მისი ვლისო, ხვდებით და. ხო, კაი. არ უთხრათ. მგონიათ რომ კაი, ისა ბაბუასტენმა შენზე ასე თქვა რომ მამა არ ყავსო და ცუდად არაფერი არ უთხრათო, ხო ისე რო რამე. კაი. აუ ეს რეებს აწერს ის კაცი იმენა მისტიური ქოხიო ჯერ. რა აქვს აქ მისტიური დაინახე რაღაცა უცნაური ვახ. გინდა ჟირაფებთან შეგაგდო? აუ არა რა. ძალიან მისტიური ქოხია ბავშვებო. ბავშვიც ხარ და ისიც რა ქვია უმამ მეიბელ შემოდი დროზე სახლში. თუ არა ეს რა გინდა გავიდეს გარეთ. გასაოცრდით. ბაბუ ხო, ქართული მაინც გესწავლა ბაბუ. ეს სკოლაში არ დადიოდა თავი. გასაოცრდით რა არის? ანუ გაოცდით მაინც დაგეწერა გასაოცრდით რა არის ბაბუ. ინგლისურად როგორც დავწერე გადავთარგმნე ეგრე Be amazing. მაგარი ინგლისურია. ბაზინგა მაგარი. აუ აქ ეს ის ბავშვებო, ბავშვებო. ნახეთ რა მაგარი რაღაცა ადგილი მაქვს. მეიბელ დარჩი შენ. მოიცა მე ვხედავ. ბრავო. მაღალა ასასვლელი. უი ვერ ვხედავდი რო არ დაგეწერა. კაი. ნახე რა მაგარი ადგილი. აქ მგონი ყოდი რა. ერთი ჯვახს დენ არ დაგვინახე თორე? არა. ჩემი ოთახი. არა, ჩემი ოთახი. ჩემი ოთახი აი ის არის. ხო. აქ მე მოსვლამდე ვიყავი, ეხლა შეგიძლია დებულებაში რა კაი ადგილია ის რაღაც. ჩამოდი. არ მოგიტაცოს. აუ ხო ჩამოდი. ჩამოდი. სადა ხარ სუს და მე დიპერ? ო, აქა ვარ, რა იყო? აქა ვარ, მეიბელს რომ ეძახდა თან თავიდან ძლივს გაახსენდა ჩემი სახელი. ბაბუძიასტენ, ნახე რა მაგარი ატრაქციონი თუ რაღაცა. შენი ბაბუძია არ არის. მოკლედ, ვინ დაამაგრებთ ამ დასაწერებს, მე რა? რომ ხალხი მოვიზიდოთ. მე მუშაობ კაცო, მე. ესა მე არა, მე აბა მოდი ვნახოთ ამოვიდა. მე მუშაობ. ინი, მაინი, მაინი, მუ, შენ გადიხარ მე არა. დიპერ, წამოდი. ძმა! წადი. მე მუშაობ. აუ, ჩემი რა, მე უნდა დავამაგრო ეს ყველაფერი მე უნდა გავაკეთო უნდა რა. მოქცე. წადი კაცო. რა ხდება? შენ არ უნდა მუშაობდე, ეს გააგზავნე, ეს სუსი. აა მე მუშაობ. სუსი მუშაობს, მე მუშაობ. მეიბელი გოგოა, გოგოსთვის არ შეიძლება. ძმა, რა არ შეიძლება? ეს არის ყველაზე მატრაკვეცა. არ შეიძლება. აუ, რა. კაცობა მაინც გამოიჩინე როგორ შეიძლება გოგოს. მე კაცი ვარ. ჩემი რა. ეს კაცია გაუშვე. ეგ მუშაობს. აი წავედი. წამოდი მეიბელი ნამცხვარი კაც კი ისმის იმენა იმის ხმა ჩემი კაი. წავედი ეხა რა. აუ, სად მივამაგრო? მოიცა პირველს აქ დავამაგრებ, მოიცა. ასე. აუ, ამ შავ ხეზე შავებს რომ ამაგრებინებს იმენა. მოიცა ასე. ეგ არის. თუ ვინმე დაინახავს ყოჩაღ. ჯილდო გადავცეთ. ოხი. ასე. აუ, არასწორად ვწერ ისევ. ასე. აჰა. აქაც დავამაგროთ ერთი. ოპა. უფრო და უფრო ვაპატარავებ ამ ისრებს, რასაც ვკვირდები. კი, ოპა, ე. ეს რა ფერკეტია ძმა? ოპა. ეს რა არის ძმა? ოხ. ო, ე, ე. ეს რა არის ძმა? ეს რა არის? წიგნი? მისტიური წიგნი 3? მოიცა წავიკითხო. მისტიური წიგნი 3. თუ ამას კითხულობ, სწრაფად წადი ისეთ ადგილას, სადაც ვერავინ დაგინახავს. ეს ადგილი, მგონი ეგეთ ადგილას უკვე ვარ. ხო, მგონი. ეს ადგილი Gravity Falls-ი არ არის ჩვეულებრივი ადგილი. მაგას მეც კი ხვდებოდი, მაგრამ ამ ადგილას ყველანაირი მისტიური რამ ხდება. პირველი გვერდისთვის საკმარისია, დანარჩენს შემდეგ გვერდებში ნახავ. კაი, ესე იგი, პირველი სარჩევი, პირველი გვერდი გნომები, ჯუჯები, მეორე ზომბები, მესამე ბილი. ბილი ვიღაც ჩემი ფეხებია და დანარჩენი არ წერია. კაი, გადავშალოთ აბა. პირველი გვერდი გნომები. პატარა სულელი არსებები არიან. მათ თავა ან არმია აქვთ შექმნილი, მაგრამ არაფრის გამკეთებლები არ არიან. სუსტი მხარე უცნობია. ვახ. კაი, მოდი დანარჩენს მერე მონსტრი! მონსტრი! მონსტრი მიშველეთ! მიშველეთ ბაბუძია სადა ხარ? ხალხო! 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 სტენი სად არის ხალხო? მიშველეთ! ხალხო! ამოდივარ! ხალხო რაღაცა, კაროჩე, მივდიოდი ვაკრავდი ამებს, ხო და შემხვდა რაღაცა ბერკეტი. ჩამოვწიე და ეს რაღაც მისტიური წიგნის სამი აწერია და ეს ვიპოვე რა. ხო და რაღაცა უცნაურობები ეწერა შიგნით. ვა, რა ხდება, ხო და რა ხდება და მონსტრი ვნახე მერე. რაღაცა მონსტრი იყო მწვანე, რაღაცა ხო არ იტყუებ. რას ვიტყუები ქალო? მართლა ხო არ იტყუები. რას ვიტყუები? არა კაცო, რას იტყუება, მე მჯერა ამისი. არა იტყუება. აგე ჯერა სულ. არა კაცო, მისტიურობები. სუსი გიჟია ძმა, მე არ მჯერა ძმა. გიჟი შეხარ. ხელფას დაგიკლებ იცოდე თუ რა. ისე ჩემი ფული სადაა? ორი ატრაქციონი ავაშენე უკვე. აუ ესენი ისევ ჩხუბობენ. კაი, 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 მე გვერდზე წავალ ეხლა და წავიკითხავ კიდე ამას. ფული მომე. ფული მომე. მოიცა, მოიცა, აქ ერთი იდეა მაქვს სადაც წავალ. კლიენტი არ მყოლია ძმა, რა ფული მომე მეთქი ბიჭო, ორი ატრაქციონი ავაშენე. სადაა შენი აბა მან? წავედი, აუ შესაწყალო რატო უსმენ ამას, წადი აქედან. კაი, წავედი მე, წავედი მაღლა ავალ და იქ წავიკითხავ ჩუმად. გავაღო. აი ეს ერთი ატრაქციონი. ესე იგი, გავაგრძელოთ კითხვა. ჩაქკეტე, ჩაქკეტე. ვა კაცის მისი მართლა, ჩემი კაი. ვეღარ გამოხვალ. შემდეგი მეორე გვერდი. ზომბები არსებობენ ორი სახის, ორი სახე აქვთ? კი არ და. ისეთები, რომლებიც რაც არ უნდა გაუკეთო, ნელ-ნელი ნაბიჯებით მოდიან რომ ტვინი შეგიჭამონ. ისინი სულელები არიან, მაგრამ ასევე შეიძლება ჩუმად მოგეპარნონ. და ასევე არსებობენ ზომბები, რომლებსაც ტვინი გააჩნიათ და შეუძლიათ მოგატყუონ, რომ ადამიანები არიან და დრო იხელთონ, რომ ტვინი შეგიჭამონ. ვახ. ვახ. იმედია აქ ახლოს არ იქნებიან, ხო, ხო. კაი. აბა მესამე წავიკითხოთ. მესამე გვერდი. ბილი არის დაუდგენელია. რაო? ჯო ეს მისტიური წიგნი სამი რო აწერია, დანარჩენებიც არსებობს? არსებობენ? თუ რა ხდება? ზომბი! ზომბი! ხო გითხარით? რაღაცა ამეთქი ხო გითხარით? მიშველეთ! თქვენ ოთახში ვარ მე. რა ხდება რა ხდება? რაღაცა ზომბი იყო, რაღაც ამ წიგნში ვკითხულობდი, გეუბნევით, არა! გეუბნევით! სუს! მეც დავინახე კაცო. აგე ეს წიგნი ნახე, ორ წუთს სუს მომეცი ეგ წიგნი. მომეცი ეგ წიგნი. მომეცი ეგ წიგნი, მომე ორ წუთს, მომეცი ეგ წიგნი. მომეცი, არა, გაიწიე მეიბელ, გაიწიე მეიბელ. აუ სუს მომეცი ეგ წიგნი. მომეცით ვაფშე მე. შენ რატო უნდა მოიცა, აი ნახე ბაბუძია, ნახე ხა. ეს ეხლა ტყუილი ვინა იყო? მომე. მეიბელ მე დრო. ეს ეხლა ტყუილია? ნახე, ნახე ეს ეხლა ტყუილია, ნახე. რა არის ნახე ტყუილია ეხლა ეგ. კითხულობ სწრაფი წადი ისე. კაი წავალ ისეთ ადგილას. მოიცა, მოიცა, მოიცა. აქვე ნახე, აი ნახე პროსტა ხო არაფერი არ არის. მოდი აქ ბაბუ! ბაბუ! წიგნი დამიბრუნე! გავასვენე წიგნი ბავშვებო და. აუ ჩემი და მომეცი აქ გავაშრობ ჩემი. ავტოსაშრობი მაქვს წამო. მოიცა, მოიცა, ფენი არა გაქვს რამე? მე მაქვს წამო, წამო. მოიცა, მოიცა, მომეცი წიგნი. რამე ფენი მომე რა. საშრობი რამე. რაღაც საშრობი. ამას ფენის ფუნქციაც აქვს. კაი, დრუჟბა, კაი, წავალ გავაშრობ. ავიდე მაღლა ჩემ ოთახში გავაშრობ ამას რა. დავკეტო კარი ჯერ შეიძლება კიდე რაღაცა შემომეწეს იმენა რა. გავღაშო, გავღაშო, ვახ, ამეღო შემთხვევით ასე. გავაშრო ეხლა გავაშრო. გაშრი, გაშრი, აბრაკადაბრა, ხო, გაშრა ალბათ. გაშრებოდა. კაი, ჩავალ ეხლა დაბლა რა, რა იყო ეს?. ხო, მეიბელ, რა შვებ? ძმა, საიდან გაქვს დანა? მე მივეცი. ისე თავის დასაცავად ეს აიღე რა. ოპა, ოპა, რა დანა? კაი, მადლობა. აი, ხო გეუბნე, მოდით! მოიცა, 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 დანა. ამას მოდი აქა, მოდი აქა, მოდი აქ, მოდი ჩაიჭრე, მოდი აქ გადარჩე მას. მოდი აქ შეხოა.